დღეს არის პირველი დღე, რაც ყიდით, ხო? Да, пидет რო გამზნეოთ ასე. დედაქემმა შეიძლება დღეს ისა მიყიდოს ბისერები და გავაკეთებთ სამარხებს. ხელნაკეთ სამკაულებსაც გამოიტანთ, ხო? ანუ 4 ბავშვის შემოქმედება აქვს. კიდე აგი ის იყო ირაკლი. მისთვის აგროვებთ ფონს? ველოსიპედი. აგროვებთ. ანუ ყველა საათითავით უნდა იყიდოთ თუ საერთო ველოსიპედი უნდა იყიდოთ? საერთო ველოსიპედი. და მე გაიყოფთ ხოლმე? კი, გავიყოფთ ხოლმე და ყველა ვიკეთებთ. თუ არ იკამათებთ, ანუ განრიგს შეადგენთ. არა. თქვენ ხართ ანუ ძალიან კაი მეგობრები, ხო? დიახ, დიახ. აგი ის ფაქიცა, აგი ირაკლი. ირაკლი და გიორგი. ესეც გვეხმარებოდა. სულ ჩემი გაკეთებული პლასტელებია თურმე განახეთ. ყველა. ველოსიპედისთვის დაახლოებით რა თანხა გჭირდებათ? 400 ლარი. აგეთ ველოსიპედს რო იყიდით, მე აღარ გამახვალთ ხოლმე, თუ კიდე მოიდით. კიდე გამოიდეთ კიდე. აგეთ ჩემ პლასტელებს გაკეთე. შენ ხვა რამეს მოიყიდე. შენ მარტო რო გამოხვედი პირველად, მარტო რო გაყიდე. არა, ჯერ არ გაუყიდია ჩვენ რომ მიუეხმარეთ მაგ დროს გაყიდე.